გავრჩევათ მოგესალმებით. ყოველას ეს მოარგურა მე გორიკა და როგორც გახდებით დღეს მეორებ gameplays. Ну, მოკლედ დღეს დავკო პადის. მოკლედ ადრე მინდა და პადის დაყრა, ანუ დავკარიკიდე და დავდე YouTube-ზე, მაგრამ აი ძალიან სულად უკრავდი, როცა გადავამოწმე. და ამ მუსიკას დავრქვი პადის კინგი, იმიტომ რომ ამას უკრავ ყველაზე კარგად. სხვა სიტყვებს ვერ ვკრავ და ჯობია ეს დაყრა. 3 2 1 მოკლედ, მორჩი. მოკლედ, არც როგორ გამომივიდა, მაგრამ რა ვფიქრობ, რომ კარგი გამოვიდა. და მოკლედ, მოგწონებით. თუ მოგწონეთ, თუ დალაიქეთ და კომენტარებით და შეხვდებით მომავალ ვიდეოში და თუ გინდათ, რომ განმაგრძელო პადებს დაყრა, აი ამას გადავიღებ. აი. მოკლედ, აი შესავლია კენსელს და მე თუ დალაიქებ და თუ მოგწონებათ, გავაკეთებ. აი ამასაც გადავიღებ. მოკლედ, ჩემო ვიდეო დასრულდა, ახლა თუ მოგიწონებათ ვიდეო დალაიქეთ და კომენტარით და შეხვდებით ყოველ ვიდეოში.